Часто главы государств приезжают поддерживать свою сборную. Или хотя бы на открытие и закрытие. Вы собираетесь? Мы рассматриваем этот вопрос. Апирепс ту ара ахладарчеули президентис Сочис Олимпиадазе дастребас Георги Маргулашвили амкитхвазе сапасхот ганацхада ром эс сакитхи мартвел гунчи ганихилебап. Русули телекомпания ОРТ-ის მიცემულ ინტერვიუში Маргулашвилима იმედი გამოთქვა რომ Сочис Олимпиада საქართველოსა და რუსეთ შორის ახალი ურთიერთობების ჩამოყალიბების საფუძველს შექმნის. Мы думаем, что это хорошее начало для того, чтобы не создавать какую-то политическую напряженность. Мы поэтому смотрим на Олимпиаду с ожиданием, что там вот эта эмоция доброй спортивной воли даст старт каким-то новым отношением. Русетан уртиертобебиса да Московтан мимартебаши ахали мтавробис саумоло политиказе саубзас. Георги Маргулашвилима хелисплебис мер гададгмули набиджебис гаихсена. Рац мисиве шефасевит уртиертобебис дарегулирების мизнит мохта. Арчеули президенти тулис ром политикурма фигурებმა хели არ უნდა შეუშალონ იმ процесс, რომელიც уртиертобебис дарегулирების мизнит საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმოადგენლებმა უნდა დაიწყონ. Как только политики не будут мешать народу, народам, людям, людям доброй воли, как только мы, как политики, сможем создать фон, где бизнес, культурные связи, связи родственные, эмоциональные, дадут свои ростки. Мы сделали первый шаг в аспекте снижения напряженности. Мы сказали, что Россия, несмотря на те проблемы, которые существовали, не являются для Грузии объектом нашей агрессии. Россиянин хочет приезжать в Грузию, хочет то, чтобы грузины туда приезжали, и чтобы были культурные отношения. И да, всегда так исторически было, начиная с Пушкина. Вот это им нужно. А то, что за Саакашвили были созданы проблемы, это никого больше. Это прошлогодний снег. Саакартвелос Саагарео Саквета министри Русет Саакартвелос Шорис уртиертобебис дарегулирებაზე Маргулашвилис мер гакетებულ განცხადებებს ეთანხმება. Да киде ერთხელ განმარტავს რომ მთავრობა ურთიერთობების აღდგენას ცდილობს. Მე როგორც წავი კითხე ბატონი გიორგის ნათქვამი ამას ვეთანხმები, რომ ჩვენ ეხლა თავი უნდა დავანებოთ წარსულისკენ ყურებას, ორიენტაცია კონდეს მომავალზე, ახალი ათვლის წერტილიდან დავიწყოთ ურთიერთობა, ჩვენ ბევრი კონსტრუქციული ნაბიჯი გადავდგით. რა შეეხება ოლიმპიადაზე საქართველოს ოფიციალური დელეგაციის გამგზავრებას, არანაირი გადაწყვეტილება ამაზე მიღებული არ არის. Საგარეო საქმეთა მინისტრი გარდა მთავრობის სხვა წევრებიც ადასტურებენ, რომ სოჭის ოლიმპიადაში მონაწილეობაზე და სოჭში გიორგი მარგულაშვილის წასვლაზე გადაწყვეტილება ამ ეტაპზე მიღებული არ არის. მთავრობის წევრთა ნაწილი თვლის, რომ უნდა შეექმნას ჯგუფი, რომელიც ამ საკითხს ყველა რისკის გათვალისწინებით განიხილავს. ვიცე-პრემიერი კალაძეკი სოჭში ქართული დელეგაციის გამგზავრებაში ამ ეტაპზე პრობლემას ვერ ხედავს. მგონი ამაზე არც ყოფილა საუბარი, რომ ჩვენ არ უნდა წავიდეთ, თუმცა ძალიან ბევრი დროა კიდე სოჭის ოლიმპიადამდე, ჩვენ ნახოთ თუ როგორ განვითარდება მოვლენები, თუ რაიმე საფრთხე შეექმნება ჩვენს დამოუკიდებლობას, ჩვენი ქვეყნის წინსვლას, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, ჩვენ მივიღებთ შესაბამის გადაწყვეტილებას. ამიტომ ჯერჯერობით საუბარი იმაზე, წავიდეთ თუ არ უნდა წავიდეთ, არ არის. ჩემი აზრით უნდა წავიდეთ, დღევანდელი მდგომარეობიდან, დღევანდელი გადმოსახედიდან გამომდინარე უნდა წავიდეთ. კარგად უნდა იქნას აწონილი ჩემი აზრით, ყველა დადებითი და უარყოფითი მხარეები და ამის შემდეგ უნდა იქნას გადაწყვეტილება. ყოფილი მართველი გუნდი მთავრობას სოჭის ოლიმპიადის ბოიკოტირებისკენ მოუწოდებს. ნაციონალური მოძრაობა სოჭის ოლიმპიადაზე და რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებზე გაკეთებული განცხადებების გამო გიორგი მარგულაშვილს აკრიტიკებს და ამბობს, რომ ორ ქვეყანას შორის პრობლემურ საკითხად არჩეულმა პრეზიდენტმა მხოლოდ მიხეილ სააკაშვილი დაასახელა. პირობითად ასე დავარქვი, ესე იგი პუშკინის ვიზიტიდან საქართველოში ზურაბაბაშიძის მოღვაწეობამდე კარასინთან ერთად ცუდი არაფერი მომხდარა, ერთადერთი შავი ლაქა ყოფილა მიხეილ სააკაშვილი, სასურველი იქნებოდა მას ეხსენებინა გაკვრით მაინც 20% ტერიტორიის ოკუპაციის ფაქტი. ამ ვითარებაში ოფიციალური დელეგაციის წასვლა მით უმეტეს, როდესაც ცალსახა იყო ნაბიჯები რუსეთის მხრიდან, რომ სოჭის ოლიმპიადას პოლიტიკური ელფერი შესძენოდა, ხო? მარგველაშვილის დამოკიდებულებები, მათ შორის სოჭის ოლიმპიადაზე წასვლის მიმართ,
Арише усабамо витаребиса да ქვეყნის ეროვნული ინტერესების. Ყოფილი მართველი გუნდი პოზიტიურად აფასებს გიორგი მარგოლაშვილის იმ განცხადებას, რომელიც მან საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებაზე გააკეთა, რაც მისი თქმით რუსეთისთვისაც მისაღები იქნება. საქართველოს მომავალ პრეზიდენტთან 10 წუთიანი ინტერვიუ რუსული ორთეს ეთერში გუშინ გავიდა.